გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. მე-19 საუკუნის საუკეთესო ფალავანი ნესტორ ესებუა 1864 წელს სენაკის მაზრის სოფელ სორტაში დაიბადა. 18 წლის ნესტორი ბათუმის როტშილდის ქარხანაში მტვირთავად მუშაობდა. საჭიდაო ასპარეზზე 1885 წელს გამოვიდა. ნესტორ ესებუას განსაკუთრებული პოპულარობა კულაგლდანელთან შეხვედრებმა მოუპოვა. ისინი რამდენჯერმე შეხვდნენ ერთმანეთს და ყველა ამ შეხვედრიდან გამარჯვება ნესტორ ესებუას დარჩა. მათი ყველაზე გახმაურებული ჭიდაობა შედგა 1886 წლის 1 აგვისტოს თბილისში იტალიელების ბახში. ნესტორ ესებუა დიდი წარმატებით გამოდიოდა საქართველოს, საფრანგეთის, ბელგიის, ირანის, თურქეთის, რუსეთისა და საზღვარგარეთის სხვა ქალაქებში. სხვადასხვა დროს დამარცხებული ჰყავს საქართველოსა და უცხოეთის არაერთი სახელოვანი მოჭიდავე, მათ შორის კულაგლდანელი, კლემენს ბული, გეორგ ლურიხი, ივანე პოდუბნი, სარი სულეიმანი, ყაზბეგ გარა, ემილ ფორი და სხვები. პერსონალურად იყო მიწვეული პარიზის საერთაშორისო გამოფენის გახსნასთან დაკავშირებით გამართულ შეჯიბრში, რომელშიც მსოფლიოს 300-მდე საუკეთესო მოჭიდავე მონაწილეობდა. დაამარცხა 10 მეტოქე, რისთვისაც ჯილდოდ გადასცეს 1000 ფრანკი და ოქროს ჟეტონი. აღიარებული იყო სახალხო მოჭიდავით. ქართული პრესა დიდ ადგილს უთმობდა ესებუას ჭიდაობას. აკაკი წერეთელმა ესებუასა და კულაგლდანელს 1888 წელს პოემა ჭიდაობა უძღვნა. ესებუა ქართული ჭიდაობის ტრადიციული სკოლის შესანიშნავი წარმომადგენელი იყო. დიდი ძალასთან ერთად სისწრაფე და რაინდული მანერაც ჰქონდა. იშვიათი ოსტატობით ასრულებდა დგომში კისრულს, ჩოქებიდან კისრულს, შუა სარმას, გარეკაურსა და სხვა ილეთებს. წლების მანძილზე ეწეოდა ქართული ჭიდაობის პოპულარიზაციას, ზრუნავდა ახალგაზრდა სპორტსმენთა გამოვლენასა და აღზრდაზე. მრავალი წარმატებული ჭიდაობის შემდეგ ნესტორ ესებუამ საჭიდაო არენაზე გასვლა შეწყვიტა და ხელი მწვრთნელობას მიჰყო. ის სხვადასხვა დროს ჭიდაობაში შეჯიბრებებს მართავდა სამტრედიაში, სურამში, ჭიათურაში, ქუთაისში, ზესტაფონსა და სხვა საქართველოს ქალაქებში. ცნობილია, რომ ნესტორ ესებუა გამოირჩეოდა ქველმოქმედებით. 1919 წელს ჭიდაობიდან აღებული ფულიდან მან 400 მანეთი შესწირა სენაკის სკოლის მშენებლობას. ასევე ფინანსურ დახმარებას უწევდა წითელი ჯვრის საზოგადოებას. ერთხელ, როდესაც ის მშობლიურ სოფელ სორტაში მიდიოდა, მოულოდნელად მოსახლეობაში ეტლი გადაუბრუნდა და სხეული დაუზიანდა. იგი ორი თვის ავადმყოფობის შემდეგ 1921 წლის 7 აგვისტოს 67 წლის ასაკში გარდაიცვალა. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით ათინაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.